ხარეზე მიყარდა მხატვრობა და ხატვარო, ოდესაც გავთხოვდი, ვიფიქრე, რომ ბავშვები არ უნდა გამეჩინა. აი თუ ჩემი ბავშვები უფრო ძალიან მყარებოდნენ, ვიდრე ფერწერა. Майнц ესეა, როდესაც ადამიანს შვილები ყავს, იმ შვილებს უნდა მოახმაროს მთელი თავისი ენერგია და მაშინ ესეთი ფერწერა ალბათ აღარ მექნებოდა. ძალიან მიყვარს ჩემი სოფელი, თუ ვისმე საინტერესებს ტიტულობანი რა თქვია, უნდა მოვიდეს გაზაფხულზე. ეს არის აპაჩოებისა და გვირილების ველი. Да, вот собственно, я дамин чамусах да цитомубаш да инаха эсвели ман тква, ро არის ძალიან цитელი უბანი, არის ძალიან ყვავილების ცავს, მაგრამ ყვავილები და გარდა არ ყოს, ამიტომ თქვი цитомубаш. Пикროვდი პოლიციის, რომ სადღაც ვიღაც აზის და ფილმს მიიღებს და ვცდილობდი კარგად მოვიქცეულიყავი. კარგად მესწავლა. ერთხელ мамаჩემმა წამიყვანა თავის დასთან და მაშინ არ იყო ავტობუსები და ჩვენ ზემოდან თემზე გადავედით. მამიდასთან. ესე იგი მე მამაჩემმა დავსვა თავის ესე კისერზე, ზივარ მამაჩემის კისერზე, არის ძალიან დიდი თოვლი და ეს თოვლი ხრაშ, ხრუშ, ხრაშ, ხრუშ, ხრაშ და ის თოვლი ის ისეთი. აი ხო წურებში ესმის, რა იმდენად სასიამოვნო იყო ეს. რეჩი ძალიან თბილი ადამიანი იყო, იყო დიასახლისი, არასოდეს არ მუშაობდა და ჩვენ მიჩვენებით ეყავით იმას, რომ დედა სახლში უნდა ყოფილიყო, დედა ჩვენ გვერდში უნდა ყოფილიყო. და გვეუბნებოდა ხოლმე თუ არ ისწავლეთ თქვენ თავს დააბრუნეთ. მე არ ვიტყვი თქვენ რამე გააკეთოთ, უნდა ისწავლოთ და სულ სწავლობ. აი ჩვენ სეზონში შემოვედი. ეს არის ამ ეზოში გავიზარდე. ეს არის ჩვენი ეზო, ჩვენი ძველი ეზო. როდესაც სამსახურდიას დროს აირივნენ ოსები და ქართველები, მაშინ ჩემი ძმა წავიდა ორჯონიკიძეში, რაც კარგი რამე იყო, გავატანეთ იქით და დაიარა ეს ძველი შკაფები და ისინი იქით კუხნაში ჰქონდა და მე შემოყარეს აქ. მე მოსკოვში ცხოვრობდი, არავინ აღარ ცხოვრობდა ამ სახლში და დაინგრა. ეხა ჩემი ოცნება არის გავაკეთო გალერეა, მუზეუმი და მთელი მსოფლიო მოვიპატიჟო და ყოველთვის ჩამოვიდნენ და ნახონ ჩემი უძვირფასესი ლამაზი ფერწერა. 87 წელს აკადემიაში დავამთავრე სამხატვრო აკადემია. საქართველოს უკვე გაუსაძვისი პირობები იყო და მეორე წელში წავედი მოსკოვში. ბევრი გაუმკეთებელი მქონდა როგორც მოსკოვში საზღვარი და ძალიან მაღალ დონეს ფიგიდი ჩემი ნამუშევრებს. ძალიან დიდ ფასებს მიხდიდნენ, $10,000 და ესე. სახება უნდა დაეთოს კარგად სკლა. რომ გაუძლოს საუკუნეებს. აუცილებლად უნდა ეტყობოდეს მონასმი. მონასმი არის მხატვრის ნერვი. ჩემი ფერწერა არის კოსმოექსპრესიონისტური. მე ვარ ამ მიმდევრობის ფუძემდებელი. ეს არის ჩემი მიმდევრობა და ჩვენს კიდე ჩვენი მიმდევრობა. აქ ჩემ ჩანახატებს ვდებდი თეთრების გულიდი, ქონდა იგლიაში ესე და ზედ ვარ მე და ჩე ადამიანი რომელიც ძალიან მიყვარდა. მე ცხოვრებაში ეს ერთი ადამიანი მიყვარდა. სიყვარული ისეთი კაი რაღაცაა, ის სიყვარული მე დღემდე მასოცხლებს თუ მე გავხდი კარგი მხატვარი, თუ მე ვწერ ლექსებს, თუ მე მიხარია სიცოცხლე დღემდე აი ამ ადამიანის გამო მიხარია სიცოცხლე. მე მიუხედავად იმისა რომ მე და ეს ადამიანი ერთმანეთისგან ძალიან შორს აღარ, მე იმ დონეზე მიყვარდა რომ მე არ დავუშვი. მე და ეს ადამიანი ოდნავაც კი ახლო მივსულიყავით ერთმანეთთან. დაკარგულიყო ის რასაც მე დღემდე მაცოცხლებს. როცა ცუდხასიათზე ვარ, რაღაცა მეწყინება. არაც იმ წუთში თვალებს ხუჭავდა ამ ადამიანის გვერდით ვარ და მიხარია უკვე სიცოცხლე. მე კითხებოდნენ საცხოვრო გვეუბნებოდნენ რომ მე ვცხოვრობ საქართველოს შუაგულში. რომ ქართლი არის შუაგული და უცხო დამოჩნდი საზღვარზე. რუსები ამბობენ, რომ ეს არის ჩვენი. მე ახლა მე მეგონა საზღვარზე იყო, ახლა მამაჩემი იქით დარჩა უკვე. ისე რომ მე ვეღარ აღსულვარ სასაფლაოზე. ამ ეკლესიაში დავდივართ სალოცავად. კომუნისტების დროს აიკრძალა სალოცავში სიარული და ჩუმად ღამე ჩვენებურები მოდიოდნენ ჩვენი სოფლელები და ეს პატარა მიწურივით ხოხი გააკეთეს. სადაც შედიან, ლოსულობენ. აი დიდი სუფრები იშლებოდა ამ დელოზე. მაშინ როდესაც ჯერ კიდევ წითლობას თავისი კარგი ნორმალური სახე ჰქონდა. ეხლა ჩვენ უკვე აქ ამოსვლისას გვეშინია, რადგან აგი 2008 წელს აი აქ
არის გორები რუსეთის ტანკები იდგნენ აი აქ ამადგილებში აი აქ უკვე საზღვარი არის რუსეთის საზღვარი ციტულმაში რამდენადაც ჩამოასახლეს თურქი მესხები რომლებიც მუსულმანები არიან და ასევე აჭარელების მუსულმანები არიან ძალიან ცოტა ოსები დარჩნენ და ესე თითოეულა ოსი თუ ამოდის მისით როგორ ძალიან შიშით რომ ეშინიათ მაინც რომ არ გაიტაცონ რუსებმა მე რამდენადაც შვილები და შვილიშვილები არამყოლია მაინც სიგიჟებდის მიყარან ჩემი ძმისშვილები და დისშვილები და მათი შვილები და ასე მგონია რომ მე უფრო მიყარან ვიდრე იმათ პატრონებს ნახეთ ხალხო ციტელუბანში რა მხელა პამიდორები მოდის თქვენ სოფლებში მოდის ამხელა პამიდორი შეხედე